Melek. მელექ. Son kez soruyorum. ბოლო ჯერ გეკითხები. Allah ყურანის და ღმერთის თუ გწამს მითხარი. Hazal. ჰაზალი. Benim kızım. ჩემი შვილია? Konuş Melek. თქვი მელექ. Söyle. მითხარი. Aziz. აზიზ. Anne? დედა? Kızım. შვილო. Ne söylemen gerekiyor? დედამ რა უნდა თქვას? Allah'ım sen bana yardım ღმერთო დამეხმარე. Hoş geldin. მობრძანდი. Geç otur. მოდი, დაჯექი. Ne რაზე konuşuyordunuz? საუბრობდით? Ne söylemeni istiyorsun? რა უნდა რომ თქვა? Anneciğim bir şey დედა, söylemeyecek არაფერს არ იტყვი? Hazal. ჰაზალ. Artık seninle იმის დრო მოვიდა რომ ვილაპარაკოთ შვილო. ჯერ კიდევ არ მჯერა. Resmen evleniyoruz. ნამდვილად ვქორწინდებით. ჩემი ყველაზე დიდი ოცნებაა საქორწილო კაბის ჩაცმა. ცხოვრებაში პირველად ჩავიცმევ კაბას. ისიც საყვარელი მამაკაცისთვის ჩავიცმევ. გეფიცები კაბის გარეშე ცოლად არ გამოყვები. სიყვარულო, კარგად ხარ? კი. Niye sordun? რატომ მეკითხები? Bilmem. არ ვიცი. ვქორწინდებით და ბედნიერები უნდა ვიყოთ, მაგრამ თითქოს აქ არ ხარ. ისე ჩაფიქრდი? Çattın yine kaşlarını. რა იყო? Ne oldu? რაზე Bir şey mi ფიქრობ? düşünüyorsun? Sizinkileri düşün. შენი ენებზე ვფიქრობდი. Onaylamayacaklar biliyorsun. ხომ იცი რომ არ დათანხმდებიან? Söylemek zorunda değiliz. ვალდებულები არ ვართ რომ ვუთხრათ. Nasıl yani? ეს როგორ? Yani bilmelerine gerek yok. საჭირო არ არის იცოდნენ. Biz evlendikten sonra რაც ვიქორწინებთ მის მერე, მაინც ვერაფერს ვერ იტყვიან. Neyse düşünürüz bunu. კარგი, მერე ვიფიქროთ ამაზე. ახლა ხასიათს ნუ გავიფუჭებთ. რა გინდა გენჯერ? ბატონო ვურალ. ქალბატონი ჰაზალი ახლა ჩაიხანაშია. აზიზ ტოპრაკთან ერთად. რა? რას აკეთებს ჰაზალი აზიზის გვერდით? არ ვიცი ბატონო, აქ იყო როცა მოვედით. კარგი. ადგილმდებარეობა გამომიგზავნე. ახლავე მოვალ, არ წახვიდე გენჯერ. Nereye Vural? სად მიდიხარ ვურალ? ჰაზალთან, აზიზ ტოპრაკთან ერთად არის. რა გინდა დედა, მიდი მითხარი. Irmak. Yine bulaşmış o balıkçıyla. დარწმუნებული ვარ, რომ აზიზი ისევ ნასის შესახებ ლაპარაკობს, ეტყვის, რომ რაღაც დაუშავე. Anlatsın. Sen benim sözümü dinle. Git konuş o balıkçıyla. Bu işi bitir artık. Sakın yanlış bir şey de yapayım deme. არ ჩაიქნია ის, რასაც ვერ გამოვახსენებ. Demiroğullarının დემიროღლუსთან სამსახურშიც კი წავედი. Hatta შენს ქორწილშიც კი ვიყავი. რამოდენიმე ნაბიჯის დაშორებით შენგან. Seni görmedim. მაგრამ ვერ დაგინახე ჩემო ლამაზო შვილო. Bilsem რომ ვცოდნოდა, daha önce çıkardım. უფრო ადრე გამოჩნდებოდი. İnanın kardeşiniz için çok üzüldüm. ძალიან მწუხარ თქვენი დის გამო. Daha önce öğrenseydim ადრე keşke. რომ ვცოდნოდა. Onun yerini tutamam ama ადგილს ვერ დავიკავებ. Ben de seni kızımın მე ჩემს yerine შვილად მიმაჩნიხარ. Bakışınla. უკეთ ვარ, როცა გიყურებ. ნეტავ ადრე შევხვედროდით ერთმანეთს. Keşke daha önce ნეტავი. Keşke. ნეტავი. Sesim de benziyor ესე demek. იგი ხმაც გავს? Benzemek ne kelime. კი არ გავს ნათესავები რომ ყოფილიყავით. ჩემი ქალიშვილი რომ ყოფილიყავი. Hani მაშინაც კი kızım olsan არანაკლებად ემსგავსებოდი. anca bu kadar benzer. სიმაღლე, სახე, Boyun, შემოხედვა, posun, bakışın, ღიმილი, gülüşün ყველაფერი ერთნაირია. hepsi aynı. ყველაფერი. Kızım biz kalkalım artık hadi. Eve geç kalacağım. სახლში წავიდეთ. Melek Hanım, ქალბატონო მელეკ, ben bu anı ამ yıllarca წამს წლები ველოდებოდი. Sen de biraz შენც მოიცადე ცოტა ხანი, კარგი? Hazal, ჰაზალ, kızım შვილო, ne olur gitme. გთხოვ არ წახვიდე. Lafın mühimini daha საუბარი არ დამისრულებია. Bilmen gereken არის კიდევ რაღაც, çok önemli bir რაც mesele. უნდა იცოდე. გენჯერ ვცდილობ რომ მიუსწრო, თვალი არ მოაცილო. არ ინერვიულოთ ბატონო, არ ინერვიულოთ. Sana da böyle ikide ყოველივე სიტყვის მერე შვილს გეძახი. İnşallah yanlış იმედი მაქვს არასწორად არ იღებ. Tam olarak kızımın ვინაიდან ჩემი შვილის ტოლა ხარ. 94 doğumlu. 94 წელს დაბადებული. Sen kaç yaşındasın? შენ რამდენი წლის ხარ? 25. 25-ის. ორი წელია განსხვავება. Demek ki გამოდის რომ seninle son ჩვენი ბოლო შეხვედრის დროს Hazal'a hamile. ჰაზალზე იყავი ორსულად. Melek Hanım. ქალბატონო მელეკ. Hayır. არა. 92 doğumlu değil mi? 92-იანი არ ხარ შვილო? არასწორად დავითვალე? Nisan 92. 92 წლის აპრილი. Doğru hesapladım. გამოდის რომ სწორად ვიანგარიშე. 91'in ჩვენი ბოლო შეხვედრა 91 წლის სექტემბერში იყო. ეს ყველაზე ცუდი რიცხვი იყო ჩემს ცხოვრებაში. ამიტომაც არ დამივიწყებია. Demek iki aylık. გამოდის რომ ორთვიანი ორსულობა გქონდა. Siz nereden tanışıyorsunuz? თქვენ საიდან იცნობთ ერთმანეთს? Sen anlatmak ister თვითონ გინდა მოყოლა ქალბატონო მელეკ. Iğdır'da tanışmıştık ჩვენ იქ biz. გავიცანით. Çok eskiye dayanıyor. ჩვენი გაცნობა დიდი ხნის წინ დაიწყო, მაგრამ Ama araya ჩვენს შორის მანძილი იყო. 26 მხოლოდ sene sonra 26 წლის შემდეგ შევძელით ერთმანეთის ნახვა. Neyse. კარგი, Asıl konumuza მთავარ საკითხს დავუბრუნდეთ. Siz dinliyorum. გისმენთ. თქვენ მითხარით, რომ რაღაც მნიშვნელოვანი უნდა მითხრათ. Hazal, ჰაზალ, kızım. შვილო, Annenle biz მე და დედა შენი Kardeşim მის დაზე ვსაუბრობდით. Aziz Bey'in kardeşi. მისი დის შესახებ. Nasıl kaybolduğunu merak აინტერესებს, ediyor. როგორ გაუჩინარდა ის. იმის გაგება უნდოდა ვურალი გეუბნებოდა რამეს თუ არა. Bana da sordu ama მეც მკითხა, მაგრამ ვუპასუხე, რომ არ ვიცი. ვურალმა მხოლოდ ის მითხრა, რომ ნასმა მიატოვა და წავიდა. Kimseye haber vermeden. არავის შეატყობინა და ისე გაქრა. Sana da შენც aynı ის მოგიყვა, რაც ყველას. Anlattığı gibi. Yalan ანუ ტყუილი. Kimisi მას kendi bile თავისი მოგონილი ტყუილი სჯერა. inanır. Sakladığı იგი მთლიანად ანადგურებს სიმართლეს. Yok eder ama umurunda olmaz. მაგრამ მისთვის ეს სულ ერთია. საყვარელი ადამიანის თვალები გენატრება. ცხოვრობ და არ იცი, ცოცხალია ის თუ არა. დედაც და სიძეც სიმართლეს მიმალავენ. ამბობენ, რომ დამ მეც და ისინიც მიატოვა და წავიდა. იციან რა მოუვიდა მას, მაგრამ არ ამბობენ. ამით იმის თქმა მინდა, ჩემო ლამაზო შვილო. ეს ადამიანი იმაზე უფრო საშიშია, ვიდრე მე მგონია. გამიშვი, შეშლილო, გამიშვი. დამეხმარეთ ვინმემ. დამეხმარეთ. გაუშვი. გაუშვი, არარაობა, დამეხმარეთ. რამე გააკეთეთ. როგორც გითხარით, ქალბატონო მელექ, შენც ფრთხილად იყავი, შვილს არაფერი დაუშავონ. ერთ წამში არ გაქრეს, როგორც ჩემი და. არ მიგატოვოს და არ წავიდეს. შესაძლებელია ასეც მოხდეს. ვურალმა და დედამისმა ასე მითხრეს. თორემ შენი ბედი ჩემსაც დაემსგავსება. Merak etme baba. არ ინერვიულო. Halil her daim მამამისი ჰალილი ყოველთვის მის გვერდით არის. Benim de gözüm üzerinde. მეც ვაქცევ ყურადღებას. O yardımın için sağ ol. მადლობა რომ გაგვაფრთხილე. Hadi kızım gidelim. წამოდი შვილო, წავიდეთ. Tanıştığımıza memnun oldum. სასიამოვნო იყო თქვენი გაცნობა. Ben de güzel kızım. ჩემთვისაც. Umarım bir gün yeniden იმედი მაქვს ისევ შეხვდებით თქვენ დას. İnşallah. ღმერთმა ქნას. Her hasretin ნებისმიერ მონატრებას აქვს სიმშვიდე. Hazal kızım. ჰაზალ შვილო. Senden შეიძლება რაღაც გთხოვო. არასწორად არ გამიგო. Tabii. რა თქმა უნდა. Ben kardeşimi çok დიდი ხანია ჩემს დას ვეძებ. çok özledim. ძალიან მენატრება. Seni görünce შენი დანახვისას böyle ავკანკალდი. çok sarsıldım. ანუ ცუდად გავხდი. Çok kötü oldum. თუ ამის უფლებას მომცემ, Onun yerine შეიძლება მის ნაცვლად რომ ჩაგეხუტო. Hadi kızım. Anne. დედა, რაღაც მომენტში ვიგრძენი, რომ Tuhaf değil mi? ძალიან ახლო ადამიანია ჩემთვის, უცნაური არ არის? სერიალს წარმოგიდგენთ აჭარა ბეთქომი. გახმოვანებული აჭარა ნეტკომის მიერ. სელამ. გამარჯობა. Fazla bekletmeyelim umarım. იმედი მაქვს დიდი ხანი არ გელოდინეთ. İster misiniz? მოგესალმებით ბატონო, რამე მოგართვათ? საჭირო არ არის. დიდი ხანი არ გავჩერდებით. Yeterli. Sen ჯერჯერობით ეს საკმარისია. Siz daha სადამდე უნდა გააგრძელოთ ეს თამაში? Abi. ძმაო, Bakın şimdi isterseniz. მისმინე, თუ გინდა შეგვიძლია ეს საქმე აქვე დავასრულოთ. Ne dersin balıkçı? რა იტყვი მეთევზე, გინდა? Abi. ძმაო, Lütfen yapma. გთხოვ ნუ აკეთებ ამას. შენ თუ არ დაასრულებ, გინდა მე დავასრულო. მიპასუხე მეთევზე. Geç kaldın Demir. დაგაგვიანდა დემიროღლუ. Biz zaten bitirdik. ჩვენ ისედაც დავასრულეთ ყველაფერი. Benle oynama balıkçı. ნუ მეთამაშები მეთევზე. Beni zorlama inan. ნუ მაიძულებ, ის გავაკეთო, რისი გაკეთებაც არ მინდა. ჩემი დისგან თავი შორს დაიჭირე. Biz ayrıldık. ჩვენ დავშორდით. Bunu konuşmak için აქ geldik. ამაზე სალაპარაკოდ მოვედით. İlişkiyi bitirmek için. იმისთვის, რომ ურთიერთობა დავასრულოთ. გთხოვ, ნუ გააგრძელებ. ასე, შესანიშნავია. ესე იგი დესერტი საჭირო არ არის. თუ ერთმანეთს დაემშვიდობეთ, აიღეთ ჩანთა და წავიდეთ დაო. Bittiyse tabii. Irmak. ირმაკ, Bitti mi bitmedi mi? დაშორდით თუ არა? Hadi abicim. მიდი დაიკო, მანქანა გარეთ არის. მიდი ადექი. Seni kardeşim. თუ კიდევ ერთხელ დაგინახავ ჩემი დის გვერდით, მოკლავ. Sana soruyorum. ეს ჩემი ბოლო გაფრთხილებაა შენთვის მეთევზე. Hep böyle ყოველთვის თან დაგყვება? სამწუხაროდ კი. Ah be kızım. შვილო, Ah be ჩემ ულამაზო შვილო. ხომ გაიგე აზიზმა რაც გითხრა? Zaten ისედაც ყოველთვის ვნერვიულობდი შენზე. ახლა უფრო ვნერვიულობ. სამი თვეა მათ ოჯახში ხარ. ცოტათი მაინც გაიცანი ისინი. აზიზი სიმართლეს ამბობს? ანუ ვურალი ამ დონემდე საშიში ადამიანია? Bir şey söylesene kızım. რამე მითხარი შვილო. Boş ver şimdi sen. ამაზე ნუ ფიქრობ. Takılma bu kadar. თავში ნუ ჩაიბეჭდავ. Aziz'den bahsetsene აზიზის sen bana. შესახებ მომიყევი. Annen anlatır dedi iyi მანიშნა რომ დედა ყველაფერს მოგიყვებაო. საიდან იცნობთ ერთმანეთს? Aman ne iması canım. რა განიშნა შვილო? სისულელეს ნუ ამბობ. Ildır'da tanışmıştık bir ara. ილდირში გავიცანით ერთმანეთი. Bir sebeple ერთი ამბავის გამო ვიკამათეთ. Neymiş o რა მიზეზით? არ მახსოვს, რამე მნიშვნელოვანი რომ ყოფილიყო, მე მახსოვრებოდა. Hazal. შვილო, მისმინე. რაღაცას გეტყვი. Bu akşam bizde kalsana. დღეს ჩვენთან დარჩი. Kaç zamandır bir tek დიდი ხანია არ გველაპარაკია. Hasret gideriz. ერთად ვიქნებით. Arar söylersin. დაურეკე და უთხარი. Ne dersin ha? რას იტყვი, შეიძლება? Olur, konuşurum. შეიძლება დაველაპარაკები. Güzel. კარგი, Ah güzel kızım. შესანიშნავია. ჩემო ლამაზო შვილო. Hazal benim ჰაზალი ჩემი შვილია. Adım gibi eminim. ჩემო ლომო 100%-ით ვარ დარწმუნებული. İnanamıyorum abi şu olan. ვერ ვიჯერებ რომ ეს ხდება. ამას ვერ წარმოვიდგენდი. Emin misin? დარწმუნებული ხარ? ამბობ რომ ჰაზალი შენი ქალიშვილია. Peki დედა მელექმა რაო რა თქვა? Bir şey demedi. არაფერი უთქვამს. Daha doğrusu diyemedi. უფრო სწორად ვერ თქვა. Hazal çıktı geldi. ჰაზალი მოვიდა. Ama öyle kolay kolay. ასე ადვილად ვერ მომიშორებს. Dikileceğim gene. ისევ წავალ მასთან და ვკითხავ. Hesabını soracağım. წლები მიმალავ და შვილს. Bunca yıl kızımı sakladım. ჰაზალსაც დაველაპარაკები. Hazal'la da konuşacağım. Peki Hazal. კარგი და ჰაზალს ესმოდა რომ ვლაპარაკობდით. არა, არ ესმოდა. მაგრამ ასეთ რაღაცებს ასე უცებ არ ყვებიან. Anlatılmaz. Doğru bile olsa. სიმართლე რომც იყოს, კარგად უნდა დავფიქრდეთ, რა და როგორ მოუყვეთ გოგონას. ამის დროც მოვა. Kenan. ქენან, მისმინე, ეს საიდუმლოდ დარჩება ჩემს და შენს შორის. ჰაზალმა არ უნდა გაიგოს, მხოლოდ მე და შენ Bir de Melek. და მელექი. Eyvallah abi sen. კარგი ძმაო, არ ინერვიულო. Sen ne durumdasın? შენ როგორ ხარ? Ne oldu Irmak meselesi? როგორ მიდის საქმეები ირმაკთან? Nikah tarihini რეესტრში ჩავეწერეთ. Irmak'la evleniyor. ირმაკზე ვიქორწინებ. Nasıl rahatladım anlatamam. ვერ აგიღწერთ როგორ დავმშვიდდი. ამ კაცის მიზანი გასაგებია. ჯერ კომპანიას ყიდულობს ნაწილ-ნაწილ. მერე კი თავი შეგაყვარა. Biz de çaresiz. ჩვენ კი სასო წარკვეთილები ვიყურებდით ამას ირმაკ. Neyse. კარგი. Sonunda gördün ya. საბოლოოდ მაინც მივხვდი რაც ხდება. Dualarım kabul oldu. ჩემი ლოცვები შეისმინა უფალმა. Evet anneciğim. ხო, დედა. შენი ლოცვები მიღებულია. მე და ქენანი დავშორდით. ყველაფერი დასრულდა. Daha fazla uzatmayıp მაგრამ ნუ გაწელავ, დავხუროთ ეს საკითხი. Çünkü ben kapattım. რადგან მე უკვე დავხურე. Hoş geldin Hazal. მობრძანდი ჰაზალ. Hoş bulduk. მშვიდობით მოვედი. Kime düşman olsak onun ხედავ, რომ ბოლო დროს მტრებთან გულწრფელი ხარ. Anlamadım. ვერ გავიგე. დედა. Neyse. კარგი. Sizin konuşacaklarınız ალბათ var. სალაპარაკო გაქვთ. Neredeydin sen? სად იყავი ჰაზალ? Kenan, ქენან, aslanım bak. ჩემო ლომო, Eğer yapamıyorum შეხედე თუ ამბობ რომ არ შეგიძლია, diyorsan სულში მაინც არ ხარ მშვიდად. Başka çarem yok. ამას გავაკეთებ ძმაო, სხვა გამოსავალი არ არის. შეხედე, თუ სიყვარული შენ სულშია, გამოდის რომ გამოსავალიც შენს ხელშია. მე ისიც კარგად ვიცი რა არის სიყვარული და ისიც თუ რას ნიშნავს, როცა არ ხარ საყვარელ ადამიანთან ერთად. შურისძიება ისეთი გრძნობაა, რომელიც ადამიანის ყოველივე ნაწილს იპყრობს. მხოლოდ სულს ვერ გაათბობს. Gönlüne kelepçe vuramaz. Gönlünü თუ ის, რაც სულშია, ვერ გააგდებს იმას, რაც სულშია, მაშინ hiçbir işe yaramaz. ვერაფერი ვერ უშველის. Kendine de yazık. თავსაც დაიღუპავ O masum kız. და იმ უდანაშაულო გოგოსაც. Yani zaten aklımda ისედაც ყველაფერი ამერია სულშიც და ტვინშიც. შენ თუ ასეთ რაღაცებს ილაპარაკებ, ძალა აღარ დამრჩება. Seni dermansız თვალების გარეშე ჩემი სიტყვები კი არა, ჰაზალის თვალები გტოვებენ. Hazal'ın gözleri. Sen o gözlere როცა თვალებში უყურებ და იმ ყელსაბამს უკეთებ, kolyeyi taktıkça ძალას ნუ მოძებნი. boşa derman arama. ვურალზე ნუ ფიქრობ. Vural denen შენზე და იმაზე, sana ettiklerinin, რაც ჩემს დას გაუკეთა, პასუხს ვაგებინებ. Ama benim kurduğum plan თუ ჩემი შურისძიების გეგმის გამო შენი გული დაიტანჯება, ამაზე მთელი ცხოვრება ვერ ვაგებ პასუხს. hesabını veremem aslanım. ჩემო ლომო, Bir daha sormayacağım. მეორედ აღარ კითხავ. Aziz Toprak'la რა საქმე გქონდა აზიზ ტოპრაკთან? Annemle görüşmeye დედას სანახავად წავედი. O da oradaydı. ის იქ იყო, მასთან ერთად. Ne konuştunuz? რაზე ლაპარაკობდით? ნასის შესახებ. Kardeşine bir ფიქრობს, რომ მის დას რაღაც შეემთხვა. Doğrusunu söylemek თუ სიმართლე გინდა, Ona senin zarar ამაში შენზე აქვს ეჭვი. Sen ne düşünüyorsun? და შენ რას ფიქრობ? Zarar vermiş. შემეძლო მისთვის რამე ცუდი გამეკეთებინა? Sence ben შენი აზრით მსგავსი რამის გაკეთება შემეძლო? ona zarar vermiş. შემეძლო მისთვის ზარალი მიმეყენებინა? Çok kızarsan მაგალითად, თუ ძალიან გავბრაზდები, kontrolümü kaybedersen. კონტროლს დავკარგავ. Bilmiyorum. არ ვიცი. Bence biliyorsun. მგონია რომ იცი. Beni ne kadar რამდენიც არ უნდა გამაბრაზონ, საყვარელ ადამიანს ზიანს არ მივაყენებ ben seni და არც არავის მივცემ ამის უფლებას. verdirmem de. Sen ne შენ რაზე გინდოდა ჩემთან ლაპარაკი? Annem de დღეს დედა ჩემთან მინდოდა დარჩენა. Müsaade edersen. რა თქმა უნდა, თუ ამის უფლებას მომცემ. Biliyorsun uzun ხომ იცი რომ დიდი ხანია ერთმანეთი არ გვინახავს. Konuşmuyorduk. არ მელაპარაკებოდა. Özledik. მოგვენატრა ერთმანეთი. როგორც ინებებ ჩემო ცხოვრებამ. Ben bırakayım. მე წაგიყვან. Aşkım ben საყვარელო, ტელეფონი დამრჩა. კომპიუტერსაც გავთიშავ და მერე წავიდეთ, კარგი? კარგი. საერთოდ არ მომწონხარ, შენ ხომ იცი ეს? Farkındayım. ვიცი. Güzel. შესანიშნავია. ნუ დაივიწყებ ამას. ყურადღებით იყავი შენს ქმედებებში. და თავი შორს დაიჭირე სინანისგან. მისი თანაშემწე ვარ, ეს როგორ უნდა მოხდეს? ამაზე უკვე შენ იფიქრებ. ოთახი მოაწესრიგე და მერე წადი. მალე სახლებში წაგვიყვანენ, რაც გითხარი ის გააკეთე. ჩვენს ხალხს ვეტყვი და წაგიყვანენ. ისე მამა შენი მძღოლია, ხომ ასეა? სინანს დაველაპარაკები, არ ინერვიულო. მის მოსვლამდე რამე საქმეს იპოვე. კარგ საღამოს გისურვებ. წარმატებები. კარგ საღამოს გისურვებ. რატომ არ წახვედი? მე კიდევ აქვს საქმეები. მეც ვუთხარი რომ წასვლა შეუძლია, მაგრამ წასვლა არ უნდა სანამ საქმეებს არ მორჩება. ჩემო ცხოვრება, მამამისს ვუთხარი რომ მოვიდეს და წაიყვანოს საყვარელო. ცოდოა, ასეთ დროს მარტო ნუ ივლის. კარგი. როგორც გინდა. ნახვამდის. ნახვამდის ბატონო სინან. ჩემო ცხოვრება, ვივახშმოთ სადმე დღეს მარტო. რა სიტყვი? შეიძლება. ძმაო, შენ ხომ იცნობ? ჩემი მიზანი არ არის იმ ავადმყოფი გოგოს ტანჯვა. უბრალოდ მინდა რომ ბედნიერი ვიყო. არ ვიცი. ირმაკზე თუ ვიქორწინებ, შეიძლება დროთა განმავლობაში შემიყვარდეს კიდეც. ირმაკი არ არის ისეთი გოგო, რომელსაც ვერ შეიყვარებ. კენან. ქორწინება თამაში არ არის, რომელიც შეიძლება ითამაშო. იმისთვის რომ დაინახო, არ მოხდება ჩემო ლომო. თუ ისე არ იქნება, რისი იმედიც გაქვს, ის გოგოს და შენც უფრო მეტად დაიტანჯებით. Başka çarem yok. სხვა გამოსავალი არა მაქვს, ძმაო. Hazal'ın canını ჰაზალის სულის დაწვის ცდაში ჩემი სული უფრო იწვის. Onun umurunda. მას კი საერთოდ არ ვაღილებებ. Yani böyle ışığa kapalı. მე პელასავი დავფრინავ ლამპის გარშემო, აქეთ-იქით, მის გარშემო. Beni umursayan ის მჭირდება, ვისაც ნამდვილად ვუყვარვარ. Bunun nesi yanlış? შეცდომაა ამაში რამე? Kalp dediğin სასიყვარულო საქმეებში მხოლოდ ერთი გაგებაა მეთაურო. Bir tek sevda. მხოლოდ სიყვარულია ამ საკითხში. Yok yere fazla. საკუთარ თავზე ზედმეტ ტვირთს ნუ აიღებ. Bu sefer can. თორემ შენი სული უფრო მეტად დაიწვება, ამაში დარწმუნებული იყავი. Açsın kapıyı bu sefer. ამ ჯერზე კარს გამიღებ? Geçen sefer de açmıştın. მაშინაც გავაღე. Sen gitmiştin. მაგრამ შენ წახვედი. რა მოიტანე, რა გაქვს შიგნით? რამოდენიმე ნივთი წამოვიღე ხვალისთვის და პერანგი. Kıyafetlerim შენი ნივთები აქ იყო, შვილო. როცა წამოვედით, ყველაფერი წამოვიღე. Ben მეგონა რომ გადააგდე. აქ მოიტანე? Delirdin mi sen? გაგიჟდი? შენი სურნელი აზდიოდა. მიდი შიგნით შედი. დეი და ნარგიზი თვეებია შენ სახელს იმეორებს. შედი გნახოს. დეი და ნარგიზი. წარმატებული დღე. ვურალ მოიცადე. შენთვის რაღაც მაქვს სათქმელი. მეგონა რომ ჩემი ქალიშვილის გონება შენი ფულით აურიე. Öyle değilmiş. მაგრამ როგორც ჩანს არა. Keşke olsa. ყველაფერს მივხვდი. Aşkına düştü. ასე თუ შეგიყვარდა. Bir kez olsun ერთხელ მაინც უნდა მენახა თვალები როგორ გიბრწყინავს, როცა გიყურებს. Ne yaptın da kandırdın kızımı? რით შემოიტყუე ჩემი ქალიშვილი? Ne yaptın da çeldin aklını? რა გააკეთე მისი გონების დასაუფლებლად? Söylesene. Ne yaptın da ikna ettin მითხარი, რა გააკეთე რომ დაარწმუნე ცოლად გამოგყოლოდა? Bakmasana yüzüme. ასე ნუ მიყურებ. Cevap ver bana. მიპასუხე. Zarar mı verdin ჩემს kızıma? ქალიშვილს ზიანი მიაყენე? არა, გეფიცებით. პატარა ზიანიც კი არ მიმიყენებია თქვენი ქალიშვილისთვის და არც არასდროს არ ვაწყენინებ. უბრალოდ ძალიან შემიყვარდა. იმ მომენტიდან, როცა პირველად დავინახე, შემიყვარდა. ჩემი ცხოვრების მთავარი აზრი გახდა. ამ დედამიწაზე ყველაზე მეტად შემიყვარდა და მთელი ცხოვრება მეყვარება ყველაზე მეტად ამ სამყაროზე. ყველა დედამიწის უბედურებისგან დავიცავ. Şimdi müsaadenizle. თქვენის ნებართვით ქალბატონო მელექ, კარგ დღეს გისურვებთ. საყვარელი ლოყები. შესანიშნავი თვალებით. ჩემი ლამაზი შვილი. როგორ მენატრებოდი? როგორ მენატრებოდი? როგორ? ეს ქალი, რომელიც დედაშენია, შენთან წამოსვლის უფლებას არ მაძლევდა და შენც არ გამოგიშვა. იმ ღამეს კართან რომ მოხვედი და ტიროდი, ჩემი სული ნამსხვრევებად იქცა. ჯიუტი. მეც ძალიან მენატრებოდი. ებრუს მეშვეობით გიგზავნიდი ამბებს. ხედავ? ყოველთვის ვეკითხებოდი როგორ არის მეთქი, კარგად არისო მპასუხობდა და თემას ცვლიდა. ვის გავს შენი დაიკო? მე ვიცი ვისაც გავს. შენ დედას. ის კი მამას. გამოჩნდა მაშინვე. უბედურება. ვნახავ. მომიყევი შვილო, როგორ ხარ? ბედნიერი ხარ? აზიზ. აქ რას აკეთებ? როგორ იპოვე ეს ადგილი? არ გამეჭირდა. რა გინდა? რისთვის მოხვედი? ჩემი ქალიშვილის შესახებ რომ მკითხო. ამდენი წელი როგორ მიმალავდი? სინდისი საერთოდ არ გაქვს? ადამიანობა საერთოდ არ გაგაჩნია? კარგი, მე არ შეგეცოდე. ასე როგორ ექცევი ჩემს ქალიშვილს? როგორ შეგიძლია ამდენი წელი ატყუებდე? არაფერს არ ვუმალავ, აზიზ. წადი აქედან. არსად არ წავალ. ჰაზალი ჩემი ქალიშვილია. აზიზ. აქედან წადი მეთქი. ჰაზალია შიგნით. ადრე თუ გვიან, მაინც დაველაპარაკები. სიმართლე უნდა გაიგოს. თუ ღმერთი გწამს არ გინდა. თუ ღმერთი გწამს არ ქნა. არ მინდა რომ რაღაც სისულელეებით ტვინი აურიო. არ მინდა. ჰაზალი ჰალილის ქალიშვილია, გაიგე? გამოდის, რომ ჩვენი ბოლო შეხვედრის დროს ჰალილისგან იყავი ორსულად, ასეა? სიმართლის დასამალად შენ სინდისზე იტყვი უარს? მითხარი. რა უფლებით ითხოვ ჩემგან პასუხს? არაფერი რომ არ გითქვამს, ისე მიმატოვე და წახვედი. ამდენი წლით გაუჩინარდი. რა სისულელეებს ამბობ, ვინ მიგატოვა მე? მელეკ? ეს რას ნიშნავს მელეკ? ეს კაცი აქ რას აკეთებს? ჰალილ. ძალიან კარგად იცი აქ რასაც ვაკეთებ. აქედან წადი, თორემ ვიჩხუბებთ. შვილს რომ დაველაპარაკები, მაშინ წავალ. გვპირდები. დაუძახეთ მოვიდეს. სამივე დავსხდებით და ვისაუბრებთ, დამალვის და ტყუილების გარეშე. გაეთრიე მეთქი, გაეთრიე, პრობლემებს ნუ შეიქმნი. მომისმინე, რამდენი სული დაღუპე. აზიზ, არ ქნა. შენს თავთან ნუ გეშლები. აზიზ. გამიშვი, მოკლავ. გაუშვი. გაგანადგურებ. ისედაც მომკალით ორივემ. ახლა ჩემი ჯერია. მამა? რას აკეთებთ? გაუშვით. კარგად ხარ? კარგად ვარ, შვილო. ვინ ხარ ასეთი? ვინ ხარ? მამაჩემისგან რა გინდა? რა ვერ გაიყავით? მამა, სახლში წამოდი. შიგნით შედი, მიდი. თავი დაგვანებე, დაგვანებე, საკმარისია. მელექ, სახლში შედი. İçeri gir dedim. შედი მეთქი. Efendim Sinan Bey. გისმენთ ბატონო სინან. Ebru'yu mu? ებრუ? Ben niye alıyorum? ეს რატომ უნდა გავაკეთო? არა, არასწორად გამიგეთ. რა თქმა უნდა წამოვიყვან. ის ჩემი შვილია, კარგი? ებრუს წამოვიყვან. Tamam, Ebru'yu ben ნახვამდის. alacağım. İyi akşamlar. კარგით. Ne istiyor bu adam bizden anne? დედა რა უნდა იმ კაცს ჩვენგან? Kızım, annen შვილო, anlattı ya დედამ işte. ხომ მოგიყვა? Eski mesele. ძველი ამბებია. Bazı insan böyledir. ზოგი ადამიანი ასეთი ხდება, როცა მოგონებები ცოცხლდება. Bana pek öyle gelmedi. მე ასე არ მომეჩვენა. Sürekli burnumuzun dibinde bir ყოველთვის ჩვენი საქმეებით არის დაინტერესებული. იქნებ სხვა მიზეზი აქვს. Bir dakika, bir dakika. ერთი წუთით. Bu adam ერთი წუთით. ის კაცი ადრეც იყო მოსული მელექ. Aa, sen de ortalığı bulandırsın. შენც ნუ აგვრიე ყველა ძვირფასო. Geldi gitti bitti. მოვიდა წავიდა, მორჩა. Uzatma artık. ახლა ნუ გააგრძელებ. Bu adam daha önce ის კაცი ადრეც იყო მოსული აქ მელექ. Öğlen çay bahçesinde ერთხელ შემთხვევით შევხვდით. Kardeşini sordu. თავის დის შესახებ მკითხა. ვურალის ყოფილ ცოლზე თუ ვინც იყო. Kardeşinden. ჩვენ რა შუაში ვართ მის დასთან? უბედურება დაგვეცა თავზე. თავს რატომ დაგესხა მამა? Bir şey var aranızda. რა ხდება თქვენ შორის? დარწმუნებული ვარ რაღაც პრობლემა არის. Anne, დედა, baba. მამა, Bir şey söylemeyecek რამე თქვით? Benim şirkete კომპანიაში უნდა წავიდე. Sinan Bey aradı. ბატონმა სინანმა დამირეკა, ებრუ უნდა წამოვიყვანო. გვიან ამთავრებს. მითხრა რომ მალე წამოვიყვანო. Gelince konuşuruz. რომ მოვალ მერე ვილაპარაკოთ. Şimdi konuş. არა, მამა, ახლა ვილაპარაკოთ. Niye saldırdı sana? რატომ გეჩხუბებოდა? Aranızdaki mesele ne? რა პრობლემაა თქვენ შორის? Geçmiş geçmiş. წარსული წარსულში დარჩება, შვილო. Söyle neymiş o geçmiş? მითხარი, რა წარსულია ასეთი? Şimdi როცა ჯერ კიდევ არ იყავი დაბადებული, Evet seni dinliyorum. ხო, გისმენ. Bu herif Ildır'a ის კაცი თავქარიანი იყო. Cezaevine girmiş. ციხეში იჯდა და გამოვიდა. არეული საქმეა. იმ კაცს ეძებდნენ. Bu herif aranıyor. ის კი გაქცეული იყო. რა უნდა მექნა? სახლში დამემალა? Ben de gittim. წავედი და ჩავუშვი. Ama bu მაგრამ გამოსავალი იპოვა და ისევ გაიქცა. Bu mu? ეს ყველაფერია? Hayır için ortaya კეთილგანზრახვას მასში ვერ ხედავ. კარგი, წავალ, მაგვიანდებო. თუ რამე მოხდება დამირეკე. Ben Halil'i geç. ჰალილს გავაცილებ. Halil. ჰალილ, Demek sen ihbar ettin. პოლიციაში უჩივლე? Ne oluyor ya? რა არის? როგორ იქცევი? Demek sen yaptın. გამოდის, რომ ეს შენ გააკეთე. Sen ihbar ettin. შენ უჩივლე? Tamam diyelim ben. კარგი, ვთქვათ მე. რა მოხდება? Halil söyle. ჰალილ, მითხარი. Sen mi yaptın? შენ გააკეთე თუ არა? Amma da შენც გულუბრყვილო ხარ. Hemen მაშინვე დაიჯერე. Ne desen? რა უნდა მეთქვა? Aziz senin baban mı? აზიზი მამა შენია? Uydurdum işte bir რაღაც şeyler. მოვიგონე. Öyle bakma. ასე ნუ მიყურებ. Bana nesi ondan ya? მერე ამით რა? ihbar edeceğim რატომ უნდა ჩამეშვა? Tövbe tövbe ya. ღმერთმა დამეფაროს. Kız beni şirkette bekliyor. შვილი მელოდება Beni oyalama. კომპანიაში, ნუ მაცდენ. Usta, ოსტატო, ne oldu? რა მოხდა? ელაპარაკე მელექს. Ne söyledi? რა გითხრა? Usta kötü bir şey olmuş. ოსტატო, რამე ცუდი მოხდა? რა გითხრა? ჰაზალიც იქ იყო. ჰალილის წინაშე დამამცირა. მას თან გაიქცა. მამა დაუძახა. მე კი სხვანაირად მომექცა. მითხრა მამა ჩემს თავი დაანებეო. წარმოიდგინე. მამამისს თავი უნდა დავანებო. ოსტატო. ხომ იცოდი რომ იმ კაცს მამას ეძახდა? ასე რატომ გწყინს? რას ნიშნავს მწყინს ჩემო ლომო? განადგურებული ვიყავი. მოვკვდი. თითქოს ჩემში ჩაუნქრალი ცეცხლი იყო. შენ სიმართლე იცი მეჰმედ. პირველად ვნახე. საკუთარი შვილი როგორ ამბობს მამას. და ეს სხვას უთხრა. რა უნდა მექნა? როგორ მენატრებოდა ეს სურნელი, დედის სურნელი. მეც მომენატრა დედა. ერთდროულად ვფიქრობთ ერთსა და იმავეზე. ბედია. ჩემთვის რომ მეკითხათ, ვიტყოდი, რომ წამითაც არ დავშორდებოდი. მაგრამ აი შეხედე, არავინ იცის ცხოვრებაში რა მოხდება. ვფიქრობ, რომ ადამიანთა მთელი ცხოვრება გაატარებ, უყურებ და ცალ-ცალკე ხართ. ასეა. მოდი. მოდი, მოდი. მოდი ჩემთან. რაღაცას გკითხავ. ამბობენ, რომ ქენანი ვურალის დას ხვდება. ეს სიმართლეა? Doğru mu? Boş ver şimdi sen. ყურადღებას ნუ მიაქცევ ამას. İş teklifime ne diyorsun? რას მეტყვის სამსახურის შემოთავაზებაზე? Ne teklifi? რა შემოთავაზება? İşten çıkardılar dedim, ben როცა მითხარი, რომ გაგანთავისუფლეს, ვიფიქრე, რომ ერთად ვიმუშავებდით. Şaka yaptım sandım. მეგონა ხუმრობდი. არა, სერიოზულად ვამბობ. დაგეხმარები. Ay kızım Allah aşkına. თუ ღმერთი გწამს შვილო, გამოვა? Yani sokakta benimle რა? beraber midye mi შენ ჩემთან ერთად გარეთ მიტილუსებს გაყიდი? Sokakta midye satmak zorunda değiliz. აუცილებელი არ არის გარეთ გავყიდოთ. აბა რას ვიზამთ? Bunu bir lokantada yapabiliriz. კაფეს გავხსნით. Kendi lokantamızda. ჩვენი კაფე. Sen işleri bayağı მართლა სერიოზულად ფიქრობ ამას? Hayal kurmak güzel tabii. ოცნება რა თქმა უნდა კარგია. დედა, ეს ოცნება არ არის. თუ მოგვინდება, გავაკეთებთ. ფულსაც ვიშოვით. Güzel kızım. ჩემო ლამაზო შვილო. Bana kırılma ama მისმინე არ გეწყინოს, მაგრამ ben o Demiroğulların დემიროღლუსთან ერთად ვერ ვიმუშავებ. Kızım yapamam ben bunu. Onlar ისინი bu işin მონაწილეობას არ მიიღებენ ამაში. Ben şirkette ვუთხარი, რომ კომპანიაში მუშაობა არ მინდა. Vural'la da konuştum. ვურალსაც ველაპარაკე. Ben kendime bir iş ვუთხარი, რომ ჩემთვის ვიშოვი სამსახურს და რომ ჩემ საქმეში არ ჩაერიოს. O da kabul etti. ის კი დამთანხმდა. Ne diyorsun? რას ფიქრობ? გავაკეთოთ, გავხსნათ ჩვენი კაფე. Mutfak kısmı sende. სამზარეულოს საქმეები შენზე იქნება მომსახურება ჩემზე. Kızım nereden შვილო, bulacağız ფულს სად იშოვი? Kredi çekeriz. სესხს ავიღებთ, ვალად ავიღებთ. Ne bileyim, yavaş yavaş da რომ öderiz გამოვიმუშავებთ, ნელ-ნელა დავუბრუნებთ. Bir dükkan tutalım yeter. რამე შენობას Gerisinden ვიქირავებთ და მორჩა, დანარჩენს გამოვკლავდებით. Ha anne. მე არ მეშინია დედა. Ne diyeyim? რა ვთქვა? Sen bu kadar istiyorsan. ასე თუ გინდა კარგი. Anlaştık ortak. შევთანხმდით პარტნიორო. მოდი ჩემთან. Oh hayatım. ჩემი ცხოვრების სინათლე ხარ. Gel yatalım gel. მოდი დაწექი, ჩამეხუტე. Özledim. ძალიან მომენატრე. İyi geceler, müsait გამარჯობა, თავისუფალი ხართ ქალბატონო? Gel gel. Gel. მოდი, შემოდი გენჯერ. Ne oldu? რა მოხდა? Hazal Hanım'ı bırak. ქალბატონი ჰაზალი რომ წავიყვანეთ, მერე კი საავადმყოფოში წავედით. აზიზ ტოპრაკის და ქალბატონი ჰაზალის დეინემის პასუხები მზად არის. Görmek istersiniz. ვიფიქრე რომ თავად მოინდომებდით ნახვას. Sen çıkabilirsin. შეგიძლია წახვიდე, მადლობა. მადლობა. ხედავ, მთლიანი დემიროღლუს ოჯახი აქ არის. თვალი არ გეცეთ. უკაცრავად ერთი აკლია. დეფნე არანაირად არ არის დაკავშირებული კომპანიასთან. ჰაზალი დედამისთან არის და ისიც არ არის დაკავშირებული კომპანიასთან. ანუ გამოდის, რომ ყველა აქ არის. ჩემი და ვეგულისხმე ქალბატონო ჯანან. ნასი. ახლა პასპორტში დემიროღლუ წერია. ყოველ დილით ვეკითხები გარშემო მყოფებს. გაირკვა თუ არა ამბავი. მაგრამ ახალი არაფერი არ არის. იყო დრო, როდესაც ის ჩემს დას გაშორდა, მაგრამ ამის მიუხედავად, ჩემი და აქამდე დემიროღლუს გვარს ატარებს. სიმართლეს ამბობ, ჩვენ უცხოები არ ვართ. რომ შეხვდე არ უნდა გეშინოდეს ხომ ასე აზიზ ტოპრაკ? გარდა ამისა, მე თევზეს უკან დამალვა საერთოდ არა აქვს აზრი. Vural doğru söylüyor. ვურალი მართალს ამბობს. შეიძლება ითქვას, რომ ნათესავები ვართ. რა კარგია, დილიდან კარგ ხასიათზე ხართ. ასე, ჩვენ ნამდვილი პარტნიორები გავიცანით. საკმარისია. იმედი მაქვს იმ სიახლის მერე, რომელსაც მალე გეტყვით, გაღიმებული არ იქნებით. რა სიახლე? ნუ ჩქარობ სინან. გავრილდეთ, რამე დავლიოთ. მნიშვნელოვან საკითხებს ასე უბრალოდ არ განიხილავენ. თქვენ კიდე სასტუმროს მმართველობა გინდათ, თუმცა ნორმალურად არც მემსახურებით. ბატონი ქენანი სად არის? შეხვედრას არ დაესწრება? არ ვიცი. შეიძლება მოგვიანებით შემოგვიერთდეს.